საქართველოვნახე წუხელსიზმარში საქართველოვნახე წუხელის რაჭაში ვიღავი თითქოს ვაიმე ვისაც კი დაუძახე ხმა არ ვინ გამცა ვეღარა ვინ მიცნო ხმა მაღლა ვეძახდი ჩემს სიჭაბუკეს არავინ ისმენდა ჩემ გულწრფელო ძახილს მერცხავს დანგრეოდა ერგოზე ბუდე ხარივით ბღაოდა ჩემი ხის სახლი ჭიშკავს ნვაწექიდა ვეღარ გავაღე უნდობლად მიცქერდა ეზო ცრემლი მორეოდა სისხლის ფერ ვარდებს განაუბრალოდა განაუმიზეზოდ სიცხისგან ენა მიშრებოდა ეზოში მღეროდა წყარო გოგონა მომვიდა ჭიქა მომაწოდა მიირთიო უცნობო მგზავრო ჭიქაში ლაჟარდი ცეკობდა ლურჯი შუფსანი და ამაყი შოდა სურათი თუ გაცოცხლდა ფიქრობდი გულში შოდას სურათი უბში მქონდა რიონი რა შოდას ღეროდა ისევ დამზე უკოცნიდა ფაფას ჭიშკარ დაგეტი ეზოსთან ვიდეხ დუმილით გავცქეროდი მთაბარს რა ახლოს იყო ჩემი ნააკონარი ჩემი სიყვარული და ტკბილი ნანა რა დუმარირება ჩემი სახლის კარი ნუ თუ ვეღარ მიცნე ეს განა ნუ თუ ისრელმა რაც შერემლი მადინა არ კმარა თვალესო გამაკრა ბინდი შენ ხომ ვაშკაცი ხარ ჩემო საქართველო სიზმარში წუთით მაინც შემირიგდი მერე აპირდი და თავში წავიშინე შენ ჩამოვიხიე სახე ასე მე ბერჯერ დავიძინე და სიზმარში საქართველო ნახე.